Adevărul că mugesam băbit, pierdut cu un răgădat scotile baselul de bodit, să consum să am arătăm molodini găgitruat tu, gânsul a bolii poziții molodini art coniat. Ismis șepa să băbit cu un colegă bis colegă opoziționer bis fridarom, să constituție să am arătăm versia strula mazze, dacă își rebuli movale obebi. Constituții, dat sau verset zlotam, când a belicat scotile, mi-a văzut că de verthel, moicța, martuali partii, scaule, mi-a scos, am văzut că argi araperi, smisa constituția, s-a mutat, stai, mi-a mutat, beși. Ai tu când i-a zrit, ra, da, i-a nahas, a zogat, eu sa constituția, s-a mutat, și s-a hepam, gata, scotile. Ela, când a verthel, mă gândesc, am văzut, mi-a sam văzut, ce-i mai urebas, ce-i unda, am văzut, e timp tavari, realubidan, rom. Ჩვენ დგავართ იმ მოცემულობის წინაშე, რასაც ქვია სახელმწიფოს მიტაცება ივანიშვილის მიერ. ივანიშვილის მიერ სახელმწიფოს მიტაცება გულისხმობს ტოტალური კონტროლის დამყარებას და დამყარების მცდელობას ყველა მნიშვნელოვან ინსტიტუტზე ამ ქვეყანაში. Საჯარო სექტორში ფაქტობრივად სრულ მონოპოლიას ფლობს უკვე საჯარო დაწესებულებებზე და საბიუჯეტო დაწესებულებებზე, იმიტომ რომ ხედავთ რომ პარლამენტი მარცხაჯულების სისტემა poliția, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ყველა მოექცა ივანიშვილის გავლენის ქვეშ და საკონსტიტუციო სასამართლოც არ არის გამონაკლისი ამ ვითარებაში. Ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლომზე თვალყურს ვადევნებდით ეროვნული ბანკის ჩამოშლას როგორც ინსტიტუტის, იმის გამო რომ დასანქცირებული ფარცხალაძე დაეცვა ივანიშვილს როგორც მისი უახლოესი გარემოცვის წევრი, ნახეთ რომ ინსტიტუტი რომელსაც ჰქონდა პარტნიორების ნდობა, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი economicului, მდგრადობის და სტაბილურობის თვალსაზრისით, ნახეთ ერთი ხელის მოსმით, როგორ გადააყოლა ივანიშვილმა მის პირად კეთილდღეობას. Ასევე არის საკონსტიტუციო სასამართლოს შემთხვევაც, სამწუხაროდ ძალიან მცირე იყო ის შესაძლებლობის კეთილსინდისიერების და პროფესიონალიზმის ფანჯარა, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს სახით ამ ქვეყანაში არსებობდა. Ეს ფანჯარა რასაკვირველია არის და იყო საფრთხის შემცველი ქართული ოცნებისთვის, რომელიც ამ ქვეყანაში ასრულებს რუსეთის დავალებებს და ეს ფანჯარაც დაიხურა. Ჩვენ ნახეთ იქ დარჩენილი უკანასკნელი კეთილსინდისიერი მოსამართლეების პოზიცია, განსხვავებული მოსაზრებები, რაც კიდევ ერთხელ არის თუ ვინმე საინტერესებს სამართლებრივი შეფასება და ანალიზი, შემიძლია ურჩიო წაიკითხოს გიორგი კვერენჩხილაძის განსხვავებული მოსაზრება, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება. Ადოსაბა, ხელისუფლებაში საკონსტიტუციო სასამართლოს გაწყვეტილებას ლოგიკურს უწოდებენ და ამბობენ, რომ არ შეიძლება გამჭვირვალობა იყოს ცუდი და რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს, ვინ აფინანსებს იგივე, როგორც თავად ამბობენ, ეკლესიების შეურაცხყოფას, რადიკალიზმს, რევოლუციურ სცენას და ასე შემდეგ. Სად გადის ზღვარი, ეს მეკითხოთ, სად გადის ზღვარი გამჭვირვალობასა და აქეთ დისკრედიტაციას შორის და რა გარემოებები გაფიქრებინებთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომ ხელისუფლება გავიდა და ხელისუფლებამ გადალახა ეს ზღვარი? Სამწუხაროდ ეკლესიის შეურაცხყოფა დღეს ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ეკლესიის შეურაცხყოფით დღეს და დისკრედიტაციით არის დაკავებული ივანიშვილი. ივანიშვილს არაცხობს ამ ქვეყანაში არც ერთი ავტორიტეტული ინსტიტუტის არსებობა. ზუსტად ამას უკავშირდება ის ათეულობით ათასი ჩანაწერი, რომელიც სუსმა სასულიერო პირების წინააღმდეგ ამ წლების განმავლობაში გააკეთა და ნახეთ ის უდიდესი მასშტაბი თვალთვალის, რომელიც მიმდინარეობდა სასულიერო პირების წინააღმდეგ. ეს არის სასულიერო დასზე რომ ვისაუბროთ. Ჩვენი ეკლესიის უძრავ ძეგლებზე და კულტურულ მემკვიდრეობაზე თუ საუბრობთ, შეგვიძლია ვნახოთ, როგორი არის გელათის მდგომარეობა და კიდევ ბევრი ეკლესიის და მონასტრის სავალალო მდგომარეობა, რომელშიც ის ქართულმა ოცნებამ ჩააგდო. Ამ ხალხს არაფერი აქვს საერთო არც ჩვენ ეროვნულ იდენტობასთან და თვითმყოფადობასთან, არც ჩვენს ტრადიციებთან, არც ჩვენს კულტურასთან, იმიტომ რომ ეს ხალხი არის ანტიეროვნული და რუსეთის სამსახურში მყოფი ძალა. საკონსტიტუციო სასამართლოზე როცა ვლაპარაკობ, სულ მახსენდება იცით რა, კაბელების საქმეზე განაჩენი დღემდე არ აქვს გამოტანილი საკონსტიტუციო სასამართლოს. Tu armeșleva, batoni gădi și emistori. Slevia, ca ramdin celia, ruacelia, da, meti, memgoni, casule, am sacmișem de grasa Constituție, sa sa martlu, dums, araert sa cu anzu sacmize. Rac, kidevert helari, si misi, da, da, store barom, es institutic, am cu ecran și umnișnuanis institutic, Ivanișul sa cu smita cebuli, da. Ამას უნდა დაუსვათ წერტილი ჩვენ 26 ოქტომბერს, უნდა გავაჯანსაღოთ მთლიანად საერთო სასამართლოების სისტემაც, საკონსტიტუციო სასამართლოც, მთლიანად მართლმსაჯულების სისტემაც, თუ გვინდა
რომ ამ ქვეყანაში დაისადგუროს მშვიდობამდე კონდეს საუბარი კეთილდღეობაზე და განვითარებაზე. Ამ ინსტიტუტების არსებობის გარეშე საქართველოში შეუძლებელია ნებისმიერი ტიპის ეკონომიკური კეთილდღეობის შექმნა, ლელა, იმიტომ რომ ამ ინსტიტუტებზე დგას მშვიდობაც, სტაბილურობაც, ეკონომიკური კეთილდღეობაც, ინვესტიციების შემოდინებაც, ჩვენი ევროპული პერსპექტივაც და კიდევ ბევრი რამ. Bato Sabastan gadaval kitkhvit, Bato Saba bol ordgheshi sakartvelos sakitkhze ori rezolutsia ikna miqebuli saertashorso arenaze, erti rogorc uko tkvit Evroparlamentis, meore Bundestagis mier, tumsa sakartvelos shesakheb saubari rezolutsiebit ar sruldeba. Ai 14 oktobers, rogorc tseldeba informatsia Evrokavshiris kveqnebis sagaro sakta ministrebis shekhvedra gaimarteba, romis dghis tsesrikshi aseve shesulia sakartvelos sakitkhi, 17-18 oktobers dagegmilia Evropulis sabchos sxdoma. Garda amisa საქართველოში ევროკავშირის ელჩი ამბობს, რომ ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა შარლ მიშელმა ევროკავშირის 27-ვე წევრი ქვეყნის ლიდერს შესთავაზა ერთად განიხილონ საქართველოს საკითხი. აი, არ ვიცი, რას გეუბნებათ, ასე კითხავთ, მოდით ევროკავშირის დღის წესრიგის საქართველოს საკითხით დატვირთვა, მით უფრო არჩევნებამდე ფაქტობრივად ორი კვირით ადრე. ლელა, ეს ძალიან თავისთავადი ინტერესი არის, რომელიც ჩვენ პარტნიორებს გააჩნიათ. Ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს საკითხი მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ევროპული უსაფრთხოებისთვის, განვითარებისთვის საქართველოს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურისთვის, კავკასიაში საქართველო როგორც საიმედო დასაყრდენი არის ძალიან მნიშვნელოვანი, შავ ზღვაზე კიდევ ერთი მოკავშირე სახელმწიფოს არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მით უფრო რომ ხედავთ რა პროცესებიც ვითარდება შავი ზღვის უსაფრთხოების თვალსაზრისით, რა პროცესებს მიმდინარეობს რუსეთის აი ამ ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესიის და ომის პირობებში. აქედან გამომდინარე, ის განცხადებები, უმაღლესი დონის ვიზიტები, ყოველდღიური დაინტერესება და ძალიან ინტენსიური დაინტერესება საქართველოს საკითხით ადასტურებს ერთ რამეს, რომ ჩვენ როგორც სახელმწიფოს არასდროს გქონია ასეთი ფართო ყურადღება ჩვენი პარტნიორების მხრიდან. ეს არის რა თქმა უნდა შესაძლებლობის ფანჯარა, რომელიც ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. ასეთი დაინტერესება საქართველოს საკითხით აქამდე მე არ მახსენდება ნამდვილად და ასეთი დაინტერესება თუ ეს ფანჯარა დაიკეტება, ლელა, არ გვექნება. არჩევნებთან დაკავშირებული თემით პარტნიორებს ასეთი დაინტერესება, ასე რომ ქართული ოცნების წარმომადგენელთა განცხადებები და პოზიციები და გავაკეთე მაყურებლებს, ხელისუფლება ღიად ადანაშაულებს დასავლეთ საქართველოს შიდა საქმეებში, მათ შორის შიდა არჩევნებში. თუ დასავლეთი გახდა მტერი და ჩვენი მტერი რუსეთის სახით გახდა მოკავშირე, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს მთელი ღირებულებითი სისტემა საგარეო პოლიტიკური არის ამოყირავებული და ჩვენ მრავალსაუკუნოვან ტერს ეს ხელისუფლება რუსეთის სამსახურში მყოფი ხელისუფლება არ აღიქოს მტრად და დასავლეთს, რომელიც 300 წლების განმავლობაში საქართველოს ეხმარებოდა ფინანსურად, პოლიტიკური მხარდაჭერით, სამხედრო მხარდაჭერით, ეს გახდა უცვათ მტერი. ეს ნიშნავს ერთადერთ რამეს, რომ ივანიშვილმა ძალიან ცხადად აირჩია რუსულ ამ ჭაობში საქართველოს ჩაძირვა მისი პირადი კეთილდღეობის და გამორჩენის ხარჯზე. შესაბამისად ეს პროცესი მიმდინარეობს და ჩვენი პარტნიორები ძალიან კარგად ხედავენ ამას და რატომ არის არჩევნებზე ასეთი დაინტერესება, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორები ხედავენ ამ არჩევნების ისტორიულ მნიშვნელობას. ეს არის, ლელა, ამ უკანასკნელი 300 წლების განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნები ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში და ბუნებრივია, რომ ჩვენი პარტნიორების მხრიდან დაინტერესებაც არის უდიდესი და რას ხედავთ ნაცვლად იმისა, რომ მიდიოდეს საუბარი იმაზე საქართველოს რა ვალდებულებები შეასრულა და იმ ევროკავშირის 9 დათქმიდან რა შესრულდა. საუბრობთ იმაზე, რომ თურმე ევროკავშირს არ უნდა აგინო და არ უნდა ლანძღო. საუბრობთ იმაზე, რომ კრემლის კედლებში დაწერილი რუსული კანონი არ უნდა მიიღო. საუბრობთ იმაზე, რომ არ უნდა გაუხსნა საქართველოში ასპარეზი რუსეთის სპეცსამსახურებს. საუბრობთ იმაზე, რომ რუსეთი როგორც მტერი, როგორც ჩვენი სახელმწიფოს ოკუპანტი უნდა მინიმუმ ოკუპანტად მოიხსენიო. საუბრობთ იმაზე, რომ საკუთარ მოსახლეობას არ ებრძოლო და არ ეომო. ამაზე ვსაუბრობთ, საკუთარი მოსახლეობა არ დააშინო, არ დაზაფრო. ამაზე გვიწევს საუბარი, თორემ მე კარგად მახსოვს რა არის ევროკავშირის 9 დათქმა, რომელიც დღეს ესეგიდან საერთოდ მოხსნილია. ვინმე ახსოვს, რაზე ვსაუბრობდით ჩვენ სადღაც ერთი წლის წინ? სანამ რუსული კანონის ინიცირება მოხდებოდა თუ მას შემდეგ. ჩვენ ვსაუბრობდით იმაზე, რომ უნდა დეზინფორმაციასთან ბრძოლა
მოიხდინა ხელისუფლება. Საუბრობდით იმაზე, რომ საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკა უნდა დაგვეახლოვებინა ევროკავშირთან. Საუბრობდით იმაზე, რომ პოლიტიკური პოლარიზაცია უნდა შემცირებულიყო. Საუბრობდით იმაზე, რომ საარჩევნო რეფორმა უნდა განხორციელებულიყო. Საუბრობდით მართლმსაჯულების რეფორმაზე, ანტიკორუფციულ რეფორმაზე. Ეს არის ნაწილი იმ ცხრა დათქმისა, რომელიც ევროკავშირმა საქართველოს განუსაზღვრა და არათუ რამე ერთი პუნქტი მაინც შესრულდა. Პირიქით, ჩვენ მივიღეთ შესრულების საპირისპირო მოცემულობა, სადაც ხელისუფლება ამ მართლაც უნიკალური ისტორიული დინების საპირისპიროთ მიდის. Და ამას აქვს ერთადერთი პასუხი ჩვენი მხრიდან. ჩვენ საზოგადოებას 26 ოქტომბრამდე თუ დარჩა ვინმე დასარწმუნებელი, უნდა დავარწმუნოთ, რომ ქვეყნის ბედი წყდება ამ არჩევნებზე და უნდა ვუთხრათ ჩვენ როგორ შევქმნით უკეთეს მომავალს. Ჩვენი კოალიცია ძლიერი საქართველო არის ზუსტად ამით დაკავებული, რომ ჩვენ საზოგადოებას შეუქმნათ წარმოდგენა, როგორი იქნება ცხოვრება ხელისუფლების ცვლილების შემდეგ. Პენსიონერებს ვეუბნებით, რომ პენსია გაიზრდება 1000 ლარით, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი მათთვის. Ეს არის ძალიან ბევრი ადამიანისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის საკითხი, იმიტომ რომ ბევრი ფიქრობს, რომ აი ბევრი ადამიანი გვეოვნება შეხვედრაზე, რომ ბევრი გუშინ ქონდა სხვა ჯერ საინტერესო შეხვედრა დიდუბეში, სადაც გვითხრეს, რომ პენსიონერი ამბობდა, რომ დიდი ხნის სიცოცხლე არ დამჩენიაო და როდის მოვესწრები ამ ქვეყანაშიო ისეთ ღირსეულ პენსიასო, რომელიცო მომცემ შესაძლებლობასო, რომ ჩემი ელემენტარული საჭიროებებიც დავაკმაყოფილო და თან დაფასდეს ის 40-წლიანი შრომაო, რომელიც გავწიო ამ ქვეყნისთვის. Გორბის კვლევაზე თუ გვეტყვით ერთი-ორი სიტყვით თქვენს პოზიციას, მით უფრო რომ ამ კვლევის მიხედვით მხოლოდ 4.5% აქვს ძლიერ საქართველოს, რაც იმას ნიშნავს, რომ არათუ ხელისუფლებას ცვლით, არამედ ახალი მოწვევის პარლამენტში ვერც კი შედიხართ. Ხა ვიცით უკვე საჯაროდ გაცხადებული პოზიცია, რომ გორბის კვლევებს უნდობლობას უცხადებთ, ამიტომ კითხავთ ხარდაჭერის რა ნიშნულზე ხართ თქვენივე კვლევების მიხედვით. თქვენ ენდობით გორბის კვლევას? ანიცნობთ ქართული ოცნების გარდა ვინმეს, ვინც ენდობა გორბის კვლევას? ვერ გეტყვით ამ ინფორმაციას. მე არ გაქვთ ალბათ, იმიტომ რომ ასეთი ხალხი არ არსებობს. საერთოდ ქართული ოცნების კვლევების სანდოობა არ ცდება მათ პარტიულ კედლებს. აი თქვენივე შიდა კვლევები აღარ შეიძლება გითხრათ, მაშინ ასე გითხრათ. არჩევანი არის ძალიან ცხადი და გასაგები 26 ოქტომბერს, ან დამარცხდება ივანიშვილი, ან დამარცხდება ქართული ხალხი. ქართული ხალხი ვერ და არ დამარცხდება, ეს არის შეუძლებელი. შესაბამისად 26 ოქტომბერს ჩვენ ყველა ერთად ვიზეიმებთ ამ ქვეყნის დაბრუნებას ევროპულ რელსებზე. რაც შეეხება თანამშრომლობას, რასაკვირველია, ამ ქვეყანაში ამ არჩევნების ჩატარება თითოეულ ჩვენგანს გვაკისრებს უდიდეს პასუხისგებლობას, რომ მათ შორის პროდასავლურ ოპოზიციაშიც გავაბათ ის მნიშვნელოვანი ხიდები, რომელიც აუცილებელი არის ამ არჩევანის დასაცავად, რასაც ვაკეთებ და რასაც კიდე უფრო წარმატებით გავაკეთებ და დაინახავ საზოგადოება არჩევნების დღეს. არჩევნებამდე ცხადია, ჩვენ ლაპარაკობთ ჩვენ პრიორიტეტებზე. ჩვენი კოალიციის ძლიერი საქართველოს პრიორიტეტები არის, რა თქმა უნდა, ძალიან მრავალფეროვანი და ბევრი, ვინაიდან ძლიერი საქართველო არის კოალიცია, რომელიც აერთიანებს პრეზიდენტ მარგველაშვილს, ლელოს, ანადოლიძის პარტიას ხალხისთვის, ალეკო ელისაშვილს, მოქალაქეებს, თავისუფლების მოედანს და კიდევ ბევრ საინტერესო ადამიანს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს სამოქმედო, ძალიან ფართო მასშტაბიანი სამოქმედო გეგმა, თუმცა ჩვენ გვაქვს ძირითადი პრიორიტეტები, რომელზეც საზოგადოებას ველაპარაკებით. ეს პრიორიტეტები გადის იმაზე, რომ საქართველოს დაუბრუნოთ თავის ისტორიული მნიშვნელობა, როგორც სატრანზიტო ქვეყანას, ავაშენოთ ანაკლიის პორტი და ანაკლიის პორტის ქუთაისში საფონდო ბირჟის ლოგისტიკური ცენტრის სახით ასეთი დიდი ამბიციური პროექტების საშუალებით ამოვავსოთ ის 200,000 სამუშაო ადგილის ვაკუუმი, რომელიც ივანიშვილმა შექმნა. სხვანაირად შეუძლებელი არის, რომ ხალხმა თავის თავი დაინახოს ლელა ამ პოლიტიკურ პროცესში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ყველა საინტერესებს ივანიშვილის გაშვება, მაგრამ ივანიშვილის გაშვება მომავლის რწმენის ჩამოყალიბების თვალსაზრისით და მომავლის სიცხადის შექმნის თვალსაზრისით არ არის საკმარისი. მაგ მეტი უნდა და ძალიან სწორათაც უნდათ მეტი. კი ბატონო, აუცილებლად უნდა გკითხოთ და ეს არის ბოლო შეკითხვა, ისე ვერ გაგიშვებთ ქართულ ოცნებაში დღეს გაკეთებულ განცხადებაზეც. მოისმენდით მამუკა მდინარეძის საკმაოდ ვრცელ პრესკონფერენციას. ცალკე ბრიფინგი და პრესკონფერენცია მიუძღვნა მან იმაზე საუბარს, რომ დღეს ხაზარაძე და გახარია გაცილებით საშიში პოლიტიკოსები არიან ქვეყნისთვის, ვიდრე ნაციონალური მოძრაობა. ძალიან ბევრი ცუდი რამ თქვა მდინარეძე მამუკა ხაზარაძეზე, მათ შორის თქვა, რომ ხაზარაძე ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული
გამოყენებული მოლარე და წართმეული ბიზნესების დამპატრონებელი იყო, როცა კეზერაშვილი, ადეიშვილი და სხვა ჯალათები ბიზნესებს ძარცვავდნენ, ღამის ნოტარიუსებიდან წილების გადაფორმება ხაზარაძეზე ხდებოდა. აი როგორ ფიქრობთ, მოკლედ გითხარით, რატომ გახდა თქვენი პოლიტიკური ცენტრი ქართული ოცნების მთავარი სამიზნე მაშინ, როცა ვთქვათ, აქამდე პოლიტიკური ისრები ნაციონალური მოძრაობისგან იყო მიმართული? მდინარაძის დღევანდელი ბრიფინგი იყო დამარცხებული ძალის წარმომადგენლის ბოლო ყნესა. ეს იყო ძალიან სამარცხვინო სანახავი, რაც ჩვენ მოვისმინეთ, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება არის განწირული მარცხისათვის. მათ იციან ის გადამწყვეტი როლი, რომელსაც ძლიერი საქართველოს კოალიცია და 9 ნომერი შეასრულებს მათი რუსული მართველობის დასრულებაში და რა თქმა უნდა არ არის გასაკვირი ის თავდასხმები, რომელიც მოდის ჩვენი მისამართით. ეს ერთადერთ რამეს ნიშნავს, რომ მათ ჩვენი მზარდი მხარდაჭერა აშინებთ, მათ იციან, რომ ჩვენ ძალიან სერიოზულ წვლილს შევიტანთ იმ საერთო გამარჯვებაში, რომელსაც 26 ოქტომბერს ვიზეიმებთ, და ამას უკავშირდება ის სიცრუის და დეზინფორმაციის გავრცელება, რომელიც გვესმის ჩვენ ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან. წინა ხელისუფლების დროს საზოგადოების ძარცვაზე, საზოგადოებაზე, ძალადობაზე თუ არის ლაპარაკი, მე მას მინდა გავახსენო, რომ ის არის გივი მიქანაძის თანაპარტიელი, რომელიც იყო ადეიშვილის მოადგილე. მე მას მინდა გავახსენო, რომ ის არის ბათუმის მერის თანაპარტიელი, რომელიც იყო მეგის ქარდავას მოადგილე. მინდა გავახსენო, რომ ის არის თანამზრახველი დღეს მურუსიძე ჩინჩალაძის სასამართლოს კლანის, რომელიც წინა ხელისუფლების დროს შეიქმნა და თავად წარმოადგენს აი ამ 20-წლიანი დამანგრეველი მართველობის და ამ 20-წლიანი მართველობის მანკიერებების ნაზავს და პროდუქტს. ამიტომაც არანაირი უფლება ამ ხალხს წარსულზე საუბრის არ აქვთ, იმიტომ რომ ეს არის მორალურად, პოლიტიკურად, ინტელექტუალურად გაკოტრებული და მარცხისთვის განწირული მაჩანჩალების და რუსეთის სამსახურში მყოფი მოღალატეების დაჯგუფება. მადლობა, ძალიან დიდი.